მოგამშვენებო. დღეს კიდე მოგვივიდა ერთი ჯილდო. ნეტა ვინ არის? თქვენი აზრით ვინ არის? აბა ვნახოთ. ოქროს ყურის სერტიფიკატი გადაეცა ქალაქ თბილისის მეოცე საჯარო სკოლის მესამე კლასის მოსწავლე თეკლა ოზბეთელაშვილს. გილოცავ, ბევრი, ბევრი წარმატება შენ. ესე ჩვენი სერტიფიკატი. ევერესტის სერტიფიკატი. ევერესტის ოლიმპიადაზე იყო ჩვენი გოგო. კიდევ ერთხელ ვილოცავთ, მაგრამ აქ არ დამთავრებულა. ევერესტმა დაასაჩუქრა მარიამი, აბა ვნახოთ რა გვაქვს აქ. აი მშვენიერი გამრავლების ტაბულა სახაზავი წიგნის სანიშნი. ეს თქვენ. ეს არის მათემატიკის სახელმძღვანელო ევერესტის ამოცანები. ჩვენ ხო ვაკეთებთ ხოლმე? თეკლას ახლა წიგნად აქვს მშვენიერი. ჩვენ რო ვაკეთებთ, ის ცოტა სხვა ამოცანებია. კი ბატონო, ძალიან კარგი წიგნია. ჩვენც ვიხელმძღვანელოთ მერე ამ წიგნით და გავაკეთოთ ეს ამოცანები. ესეც ულამაზესი ბლოკნოტი. ნახე, რამდენი საჩუქარი მოგივიდა? კი ბატონო. აი ეს რა არის? რა ლამაზად არის ჩადებული, გაფორმებული ფანქარი. ესე შენ. ეს ბარათებია, შეგიძლიათ მერე თქვენ გაიცნოთ, თქვენც დარეგისტრირდეთ და მიიღოთ მონაწილეობა. იმედი მაქვს წარმატებულად. ესეც სიგელი ჯილდოვდება მათემატიკური ოლიმპიადა ევერესტის საშემოდგომო სეზონის ფინალისტი, თბილისის მეოცე საჯარო სკოლის მოსწავლე თეკლა ოზბეთელაშვილი. კიდევ ერთხელ მივულოცოთ, გავაჯილდოვოთ და გახარებულია.